კინო იმის საზომია თუ რა არის მოქცეული ჩარჩოში და რა არა. ამბობს მარტინ სკორსეზე და თამამად გეტყვით, რომ ყველანაირ ჩარჩოს სცილდება თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი, რომელმაც უკვე მე-15 წელიწადში გადააბიჯა და საკუთარი მნიშვნელობა თუ მასშტაბები თითქმის შეუძლებლამდე გაზარდა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი წელს 1-დან 7 დეკემბრის ჩათვლით გაიმართება და ტრადიციულად კინოჩვენებებთან ერთად არაერთ მასტერკლასს, შეხვედრას თუ ცნობილ სტუმარს გააერთიანებს. გარდა ჩვენი ძირითადი მთავარი კონკურსისა, რომელშიც წელს მინდა ასე ვთქვათ სიამაყით აღნიშნო, იქნება უკვე ორი ქართული ფილმი, ანუ ევროპული კინო ფილმების კონკურსი, გვექნება კიდევ ეროვნული კონკურსი. სანამ ფესტივალის პროგრამას გაგაცნობდეთ, გეტყვით, რომ წელს ფესტივალის მხარდამჭერთა და პარტნიორთა სიაც შთამბეჭდავია. მათ შორისაა ქალაქ თბილისის მერია და არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ახალგაზრდა მწვანეები. მოგეხსენებათ, რომ ფესტივალი ყოველწლიურად გარკვეულ პრობლემატიკას ინარჩუნებს. ამ შემთხვევაში ეს გარემოს დაცვა იქნება. შესაბამისად, კინოფესტივალის წლევანდელი ფერი მწვანე გახლავთ. ეს უშუალოდ თბილისის კინოფესტივალის ინიციატივა, ისინი ყოველ წელს გარკვეულ თემატურ სარჩულს აძლევენ კინოფესტივალს, რაც მგონია, რომ არის ძალიან კარგი ინიციატივა და წელს მათ აერჩიეს მწვანე თემა. მთელი კინოფესტივალის განმავლობაში ადამიანებს შეეძლებათ ჩვენთან ინტერაქციით. მთელი კინოფესტივალის განმავლობაში ადამიანებს შეეძლებათ ჩვენთან უშუალო ინტერაქციის საშუალებით გაიგონ, რა არის ეს აქტუალური მწვანე თემები, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანია მათი აქტიურობა და ჩართულობა. როგორც უკვე აღნიშნეთ, თბილისის რიგით მე-15 საერთაშორისო კინოფესტივალი წელს 1-დან 7 დეკემბრის ჩათვლით გასტანს. ფესტივალის სტუმრები გასული წლის საუკეთესო კინო ნამუშევრებს იხილავენ. სიახლე კი ის გახლავთ, რომ წელს ძირითად საკონკურსო პროგრამაში ორი ქართული ნამუშევარი აღმოჩნდა. პაშაბანკის დახმარებით კი ქართულ პანორამაში ორი დამატებითი ნომინაცია საუკეთესო მსახიობი მამაკაცისა და ქალის სახით გაჩნდა. ფაშაბანკის დახმარებით დამამატეთ კიდევ ორი ნომინაცია. ჩვენ გვქონდა საუკეთესო რეჟისორი და საუკეთესო ფილმი და წელს გამოვლინდება საუკეთესო მსახიობი ქალი და საუკეთესო მამაკაცი. Ну გარდა ამისა, ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი ინდუსტრიული შეხვედრები, ანუ ახალგაზრდა კინემატოგრაფისტებს ექნება საშუალება წარადგინონ თავიანთი პროგრამები და პროექტები პრეზენტაციის სახით. ზოგადად პაშაბანკი ძალიან აქტიურად ცდილობს, რომ ჩაერთოს საქართველოში კულტურულ განვითარებაში და კინემატოგრაფია ავირჩიეთ, იმიტომ რომ ზოგადად ეს ერთ-ერთი ჩვენი ესეთი ძლიერი გამორჩეული მხარე არის ისტორიულადაც იყო და გვინდა კიდევ რომ ხელი შეუწყოთ მის განვითარებას და საერთაშორისო ბაზარზე გასვლას. წელს ფესტივალის საერთაშორისო ჟიურის შემადგენლობაში კინემატოგრაფიის 5 წარმომადგენელი მოხვდა: იტალიელი კინომცოდნე მარკო მიულერი, ბრიტანელი რეჟისორი პიტერ ვებერი, ირანელი რეჟისორი რეზა მირკარიმი, ლიტველი მსახიობი სევერია ინუშაუსკაიტე და ქართველი რეჟისორი ნანა ექვთიმიშვილი საერთაშორისო პროგრამაში მოხვედრილ ნამუშევრებს შეაფასებენ და გამარჯვებულებს ფესტივალის მთავარ პრიზებს, ოქროსა და ვერცხლის პრომეთეებს გადასცემენ. ფესტივალი არის არა მარტო მაყურებლისთვის, არამედ ახალგაზრდა ჩვენი პროფესიონალებისთვის, თუნდაც სტუდენტებისთვის, რომლებიც აი ეუფლებიან კინემატოგრაფში თავიანთ პროფესიებს. ტარდება უამრავი ტრენინგი, იქნება პროექტების წარდგენა, არსებობს 19 პროექტი, ქართული პროექტი, სრულმეტრაჟიანი ფილმებისა, რომლებსაც წარადგენენ. არის პრიზი დაწესებული, ქართული ფილმის განვითარების ფონდმა დააწესა ეს პრიზი. უკვე ახსენეთ, რომ თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში დედაქალაქს კინემატოგრაფიის არაერთი ცნობილი წარმომადგენელი ეწვევა. მათ შორის ერთ-ერთი ლუქსემბურგელი ოსკაროსანი რეჟისორი გახლავთ. ეს უკანასკნელი თბილისში მასტერკლასებს ანიმაციური ფილმების თემაზე ჩაატარებს. ფესტივალის კიდევ ერთი საპატიო სტუმარი რუსული წარმოშობის თეატრისა და კინოს რეჟისორი ანდრონ კანჩალოვსკი იქნება. ეს უკანასკნელი თბილის ცოტა ხნის წინ თეატრალური ფესტივალი გვთის ფარგლებში სტუმრობდა. ამჯერად კი კინოფესტივალში მონაწილეობის სურვილი თავად გამოთქვა. კანჩალოვსკი ეწევა ჩვენ ფესტივალს უკვე ბოლო დღეს. ეს უკვე ბოლო, ასე ვთქვათ, ნიუსია, რომელმაც თავად გამოთქვა სურვილი, რომ თავისი ფილმი, რომელიც ოსკარზე იყო წარდგენილი, რომელიც ვენეციის ფილმის ფესტივალის პრიზიორი ფილმი გახლავთ, ისიც წარმოადგენს თავად თავის ფილმს.
მოკლედ წინასწარ თავს არ მოგაწყენთ და გეტყვით, რომ წლევანდელი თბილისის საერთაშორისო ფესტივალი წინამორბედებზე კიდევ უფრო მასშტაბური, საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენებით დატვირთული იქნება. ასე რომ ქართულ კინოინდუსტრიაში ერთ-ერთ ყველაზე კაშკაშა მოვლენას Music Box-ი თვალს თქვენთან ერთად ადევნებს.